ჩვენ უნდა ავიღოთ ევროპისაგან ის საუკეთესო, რაც საუკუნეთა განმავლობაში დააგროვა ევროპის ცივილიზაციამ და ევროპის მეცნიერულმა ჰუმანისტურმა აზრმა. აი ეს არის. ჩვენ არ შეიძლება ხელაღებით უარყოთ ყველაფერი, რაც აქვს ევროპას და არც შეიძლება ყველაფერი მივიღოთ. ჩვენ უნდა მივდიოთ ამ შემთხვევაში რუსთაველის სიტყვას: კითხე ასა, ხმენ გულისა, რაც გინდა ვინ გივაზიროს. ჩვენ უნდა ჩვენი გზით ვიაროთ და ეს გზა უნდა იყოს თავისუფალი ყოველგვარი წინასწარ აღებული აზრისაგან. უნდა გავარჩიოთ ავი და კარგი და უნდა ვიცოდეთ, რა არის ჩვენთვის პირველ რიგში საჭირო. მე ვფიქრობ, რომ ევროპული ინტეგრაცია იმ სახით, რა სახითაც პროგრესულ მოაზროვნებს წარმოუდგენიათ, არის ჩვენთვის ყველაზე უფრო მისაღები გზა. მე-19 საუკუნეში ილია ჭავჭავაძის თაობამ დაიწყო ზრუნვა, ბრძოლა და მუშაობა იმისათვის, რომ საქართველოს გამოეყვანათ პროგრესისა და განვითარების გზაზე. მე ვფიქრობ, რომ ილია ჭავჭავაძის გზის ახალი გაგრძელება თანამედროვე ეპოქის შესაბამისად იყო საქართველოში უმაღლესი სწავლების შემოღება. ის ხალხი, რომლებმაც თბილისის უნივერსიტეტი დაარსეს, ნამდვილად სახალხო საგმირო საქმე ჩაიდინეს. თუმცა ეს მაშინ ასეთი სიტყვებით არ ხასიათდებოდა. პეტერბურგის უნივერსიტეტიდან წამოსული ჯგუფი ივანე ჯავახიშვილის ხელმძღვანელობით ყველაფერს აკეთებდა იმისათვის, რომ სწავლა განათლება იმდროინდელი სწავლებისა და მეცნიერული აზროვნების დონეზე ყოფილიყო. 30-იანი წლების ცვლილებებმა, რომელიც საბჭოთა კავშირში შემოვიდა, ამ პროგრესს ხელი შეუშალეს და ყველანაირი მცდელობა იყო იმისა, რომ საბჭოთა ადამიანები ჩამოეყალიბებოდნენ ეგრეთ წოდებული ჰომო სოვიეტიკუსის რანგისა. ანუ ადამიანი, რომელიც შეპყრობილია ერთი იდეით, რომელიც ემორჩილება ამ საზოგადოებრივ იდეოლოგიას და თვითონ დამოუკიდებლად არ ფიქრობს. ეს თვალსაზრისი სამწუხაროდ დღესაც კიდევ იჩენს თავს და მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი მეცნიერული აზროვნებისათვის საჭირო არის უკუგდება ამ ძველი შტამპებისა და კარგად გააზრება იმისი, თუ რანი ვართ და საითკენ მივდივართ. ევროპული ინტეგრაცია არ არის არც ბრჭყვიალა ქაღალდებში გახვეული ჩიფსები, არც პოპ-მუსიკა. ეს არის ის შედეგი, რაც საუკუნეთა განმავლობაში ჰუმანისტურმა პროგრესმა მოიტანა. პროგრესმა, რომელსაც არ აქვს რასობრივი დისკრიმინაცია, რელიგიური ფანატიზმი და არც ის თავმოწონება იმითი, რომ აი ჩვენ კარგები ვიყავით, აი როგორი წარსული ქონდა და ხშირად გამოდიან აი ამ გრძნობით, რომ აი ჩვენმა წინაპრებმა როგორი სახელოვანი საქმეები ჩაიდინეს. სახელოვანი წინაპრები ჩვენ მართლაც ბევრი გვყავდა, მაგრამ ყოველ დროს თავისი შესაფერისი მოღვაწეები უნდა და ჩვენი დროის მოღვაწევად უნდა ჩავთვალოთ ის ხალხი, ვინც ჩვენი წინსვლის გზას ხედავს. როდესაც ადამიანი ამბობს, რომ ის
არ გათებყრობა შავკანიანებს, თუმცა ისინი შავკანიანები არიან. ეს უკვე თვითკმაყოფილების გრძნობაა და იმავე რასობრივ დისკრიმინაციას გულისხმობს. ეს განსაკუთრებით საშია, იმიტომ რომ რეალურად უშლის ადამიანს ხელს დაინახოს ის საშიშროებანი, ის პოლიტიკური ხიფათი, რომელიც დღეს მართლაც არსებობს და რომელსაც გათვალისწინება და წინააღმდეგობა უნდა. როდესაც განათლებულ ადამიანებს ექნებათ მისწრაფება შემდგომი კვლევა-ძიებისა, შემდგომი იმის გარკვევისა, თუ რას ნიშნავს ესა თუ ის საზოგადოებრივი მოვლენა, შესაძლებელი იქნება ჩვენი საზოგადოების წინსვლა. ასე ვფიქრობ და ასე მწამსმე. მე საკმაოდ დიდი გზა გავიარე ცხოვრებაში, ბევრი რამ ვნახე, კარგიცა და ცუდიც, და აი ბოლოს სიცოცხლის ბოლო წლებში, აი ამ დასკვნამდე მივედი.